ქრილში მოცემულია мотоциклиტის მდებარეობა S ინტერვალზე T ეკუთნის T-ს 0-დან 3-მდე ხო ესე იგი 0-დან 3-მდე ინტერვალზე დროის სადაც განვლილი მანძილი S გაზომილია მეტრებში T დროი კი წამებში დავუშვით კი არა დავუშვით რომ სამ წამიან ინტერვალის განმავლობაში мотоциклисти აჭკარებულად მოძრაობს იგი ბატონო და მოცემული გვაქვს აი აქ წრილი როგორც დაквирдნენ და ვაკითხებიან ესე იგი ა რა ჯერ კიდე გვეუბნებიან რაღაცას. საშუალო სიჩქარე ინტერვალე, ინტერვალზე უნდა იყოს ეს. დავამოწმოთ მოდიზენ. ინტერვალზე 1.5-დან 2-მდე არის 23 მეტრი წამთან და ინტერვალზე 2-დან 2.5-მდე არის 31.8 მეტრი წამთან. ესე იგი, ბრომ გავიაზროთ რა ქनेस აქ პრაქტიკულად თქოს. რომ 1.5-დან 2-მდე, 1.5-დან 2-მდე ესე იგი ამაზე არის საუბარი. ხო, ამ ინტერვალზეა საუბარი. დელტა S შეფარდებული დელტა T-სთან დაათვალეს. там и рес 23. Дашემდეგ ანალოგიურად ანალოგიურად ინტერვალზე 2-დან 2.5-მდე, ანუ აი აქ ამ ინტერვალზე დათვალეს ისევ დელტა S, დელტა T-სთან და მიიღეს 31/8, ჰა? კარგი, ახლა რას გვუბრუნებიან? დაანდგინეთ ისი სიჩქარის მნიშვნელობა თეოდრის 2 მომენტისთვის, ანუ აი ამ მომენტისთვის და გამოიყენეთ ეს ის مخები წრფის განტოლების დასაწერად, როცა თეოდრის ორ წამს. კარგი, ჯერ ჯერ პირველ რაღაც გავაკეთოთ. ესე იგი, გვინდა რომ დავადგინოთ IS, ხო? ანუ გვინდა დავადგინოთ IS-ის ჩქარის მნიშვნელობა თეოდრის ორი მომენტისთვის. და გვინდა გავაკეთოთ ეს ამ ორი დახრილობის პრაქტიკულად ეს ხომ დახრილობა არის ფუნქციის ამათი საშუალოს აღებით. ანუ გვინდა რომ ანუ სხვაგვარად დახრილოს რომ თავი დაანებოთ. ეს არის წრდილების სიჩქარე, ანუ გრაფიკზე რომ შეხედავ და დახრილობა გააცნობს, მაგრამ ისე ალგებრულად რომ უყუროთ და შინარსობრივად ეს არის წრდილების სიჩქარე, ხო, რაღაც ფუნქცია, სადაც ამ შემთხვევაში ფუნქცია არის გამრული მანძილი. არა, მდებარეობა, ხო, ესე იგი გადაადგილება გამოდის. და ეს მიხედვით იცვლება. ვიცით რომ ამ ინტერვალზე იცვლებოდა ასე და ამ ინტერვალზე იცვლებოდა ასე და ამაც საშუალოს თუ ავიღებთ, მაშინ რაღაცა შეფასება გამოგვივა მიახლოებით იმის, თუ მყისიერად როგორ იცვლებოდა ორ მომენტში, ხო, თეოდრის ორ მომენტში. ასე რომ მოდი ნახოთ ესე იგი, ეს იქნება 23-ს დამატებული 31.8 შეფარდებული 2-თან. ანუ საშუალოს ვითვლით, ეს არის 54.8 გაყოფილი 2-ზე. ანუ ეს არის 27.4. сейчас дошли мы до 4, оно это раз убралось, это же еле один наизле оценис. Ра его и цитфрилеба дебареоби сам შემთხვევაში, ха? Ор, моментში, Т ор моментში. Это, эхла, გვინდა რომ დავzeroოთ, ანუ ეს ეს უნდა გამოვიყენოთ, რომ დავzeroოთ აა მხები წრფის განტოლება, და თან გვგონებია, რომ დავzeroოთ მხები წრფის განტოლება საკუთხო კოეფიციენტის ფორმით. და დავუკვიზოთ, რომ დამოკიდებელი ცვლადი არის Т და არა X. Эхла, მოდი გავიხსენოთ რა შეგვიძლია ვქნათ, ანუ გვინდა რომ დავzeroოთ церпес кандолва. სანამ საერთოდ იმაზე წავალთ, რომ ხებთანაა საქმე. Видите, რომ црпес აქვს მუდმივი დახრილობა. Машин, შეგვიძლია უბრალოდ ავირჩიოთ ნებისმიერი წერტილი და ნებისმიერ წერტილსა და აი ამ წერტილს შორის დახრილობა ამ წრფის იქნება მუდმივი, ხო? მუდმივი დახრილობა აქვს црпеს, ანუ ეს დახრილობა იქნება S. ესე იგი, ну ჩვენი y-ის როლში პრაქტიკულად არის S და t არის x-ის როლში. Amitom Amitom გვექნება ასეთი რაღაცა. სადაა ძერი, სადაა ძერი, მოდი დავწერ აქ. S - ანუ S-ი აღირჩია ნებისმიერი წერტილი ამ ჩვენ سترფეზა, ხო? - 20 10.2, აი S მნიშვნელობა. ესა ჩვენი წერტილი, სადაც ვიცით, დახრილობა რა არის მყისი. მაგრამ რო რადგან ყველგან ეგაა დახრილობა, ნებისმიერ S წერტილს - 20.2 შეფარდებული ors, ანუ უბრალოდ T-ეს ანუ ნებისმიერ სხვა это циртельс, когда ТМ шнуемогос циртельс минус 2. То ли он дай его сам твени мудმები და ახრილობის, оно 27/4-ის. Да и хла ერთ-ერთი რაც დაкручан, гинда რომ გადაуწეროთ сакутхо коэффициенტის формаში, რაც მეორენად არის, შეიძლება აქამდე схوانهერ წაიითხავთ ამის სახელი, მაგრამ ეს ეს უკეთეს სახელია point slope form. form, form. когда картол შეიძლება схванядати чекватит, можна упросто сакутхо коефіцієнтіс. сакутхо коефіцієнт узододсам point slopes да point slope form ікнева сакутхо коефіцієнтіс форма. შესაბამისად, упросто гавамраулет ორი мемхарес t - 2 ze და саболот гвекнева гамосахулеба. s - 30.2 ტოლი არის 27.4 гамролегули t - 2 ze.